ჩვენი შემდეგი სტუმარი უნდა დავპატიჟოთ სტუდიაში. მაშინდელი საპროტესტო მოვლენების ერთ-ერთი სახე, რომელსაც კარგად ახსოვს 7 ნოემბერი, ეს არის დაჩი ცაგურია, რომელიც ახლა შემოგვიერთება სტუდიაში. დაჩი, მოგესალმებით, დიდი მადლობა, რომ ჩვენთან ერთად ხარ. უკვე დადგა პრინციპში 7 ნოემბერი და ამ დღეს იყო მართლაც ერთ-ერთი პირველი გაუგონარი სისასტიკე სააკაშვილის ხელისუფლების მიერ ჩადენილი, რომელიც ღიად ყველა ვნახეთ. როგორ გაიხსენებთ ამდენი წლის შემდეგ ამ მოვლენებს? მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის. რა ვიცი, ეს იყო ისეთი შოკის მომგვრელი ანგარიშწორების აქტი ხელისუფლების საკუთარი მოსახლეობის წინააღმდეგ, რა, რომ აი პირდაპირ ეს არ იყო რაღაც აქციის დაშლის რაღაც სურვილით გამოწვეული რაღაც ღონისძიება, ეს იყო პირდაპირ ანგარიშწორება. ეს ანგარიშწორება მათ დაიწყეს ჯერ კიდე, ანუ ხალხი სანამ შეიკრიბებოდა რა, ეს რა, საიდანაც აგორდა ეს ყველაფერი, ხო? რამოდენიმე ადამიანი საერთოდ არანაირი საფრთხეო არავისგან არ მოდიოდა და არაფერი, პარლამენტის წინ დილაუთენია, რომლებიც შიმშილობდნენ, მივიდნენ მათ და საშინლად გაუსწორდნენ ეს ლევან გაჩეჩილაძე, გოგა, გია, ასე შემდეგ, მოკლედ ახლა არ ჩამოთვლი, რომელიმე არ გამორჩეს. ადამიანები საიდანაც არანაირი საფრთხე არ მოდიოდა, ჯერ იქიდან დაიწყო ეს პირდაპირ ანგარიშწორება ამ ადამიანების მიმართ, რაზეც ბუნებრივია შევწუხდით და მივედით მე და სხვა ადამიანებიც კიდე. მერე უკვე აქ კიდე უფრო მეტი სისასტიკით დაიწყეს მერე იმ პარლამენტის წინ, აქ ამ ხალხის რბევა, დაშლა, რაღაცა გაზის გამოყენება, ამ როისროდენ ამ რაღაც ტყუებს და რაღაცა უბედურებას და აი იქაც ესე სულ, აი ხო გვახსოვს კარგად ის კადრები, რომ ადამიანებს აი აფთიაქებში რო უარდებოდნენ, აი სადაც აი აფთიაქში ადამიანს რატო უნდა შეუვარდეს რაღაც პეცრაზმისაცემრად, ხო? და გამოყავდათ და სამაგალითოდ აი დაასისხლიანებდნენ, დააგდებდნენ, გონება დაკარგულ ადამიანებს ურტყავდნენ მერე კიდე ზებოდან, ხო? აი კადრები ხო არსებობს არა დღემდე ამისი, რომელსაც ჩვენ ხშირად ხედავთ და ვნახულობთ ამას, ხო? ეს იყო რაღაცა აი ერთგვარის ჩვენება იმის, რომ აი ვინ უფრო მაგრად გამოიჩენდა თავს. როგორ ხალხის რეაქცია, იმიტომ მიზანი თუ იყო დაშინება, მოხდა საპირისპირო, რაც უფრო სასტიკი იყო ხელისუფლება, ეს ხალხი უფრო გათამამდა, უფრო გაბედული გახდა და გამოვიდა ქუჩაში. ეს რა ფენომენია? ცხადია, რა თქმა უნდა, ამ ყველა ამ ძალადობას საზოგადოებამ უპასუხა ძალიან ადეკვატურად. ქართველები ძალიან ესეთი ადეკვატური ხალხია და ვართ და ძალიანაც სწორად მოიქცა, ხო, ბუნებრივია, მაგრამ აქ სამწუხაროდ მათ ასე ვთქვათ ძალით დაგვჯაბნეს რა, დაგვჩა გრეს ძალით, იგივე იმედში შემოვარდნადაც იყო, ხო, აქ რამდენი ხალხი მოვიდა იგივე იმედის დასაცავად მოვედით აქ, მაგრამ აქაც სამწუხაროდ მოგვერიენ, თუმცაღა საზოგადოება ფიზიკურად, ხო, მოგო, რა თქმა უნდა, ცხადია, ბუნებრივია ეს, ფიზიკურად აქაც, ხო, რაღაც როგორი სასტიკი იყო აქაც დარბევა, იგივე თქვენ კოლეგებს სამწუხაროდ ერთ დაავიწყდა ეს როგორ მოექცნენ, მაგრამ მე ძალიან გულშემატკივრობდი მათ და დღემდე გამიხარდება, რომ ისინი ასე ვთქვათ სწორ პოზიციებზე იყვნენ, მაგრამ როგორ მოექცნენ იგივე ამ შენობაში ჟურნალისტებს, შენობის მიღმა ჩვენ მოქალაქეებს როგორ მოგვექცნენ, როგორ სასტიკად, აი ცნობილი კადრი რომ არის რაღაც, რომ ძირდაგდებულ ადამიანს რომ ურტყავენ და სულ არ იცოდა, აღარ მახსოვს იმ ახალგაზრდის სახელი, რომ გადაეფარა და მერე აღმოჩნდა, რომ мама იყო სრულიად შემთხვევით, ხო? მერე რაც მოხდა, ეხა აი მე ხანდახან ვფიქრობ ხოლმე, აი იმედში შემოჭრამდე, რომ თაცმინდის პარკში შეიჭრა სპეცრას, მე ხარო წარმოვიდგინოთ, ეხა რო გვიწუნებენ რაღაც დემოკრატიას, რომ რაღაც ამ რეზოლუციებში არის ხოლმე, რომ გაუარეს და მდგომარეობა. ეხა აი პარიზის დისნეილენდში რომ სპეცრაზმი შეიჭრას, ეხა მაინტერესებს მათი რეაქციები რა იქნება მერე, ხო? ამას თუ რახან ჩვენ რაღაცა მეორე ხარისხოვანი ხალხი ვარ და აქ ყველაფერი შეიძლება, ხო? ფასა ბავშთა გასართობ ცენტრში, სადაც საქანელების მეტი არაფერი არ არის, სპეცრაზმა შტურმი თაიო. ნუ გასაკეთებელი პოლიტიკური მიზანი ქონდათ, რომ მაშინ დისნეილენდი იყო ბადრი ბატარკაშვილის საკუთრება და ნუ უნდათ რომ ძალა ეჩვენებინათ, მაგრამ იცით რა არის საინტერესო? აი მე მგონი წელს იყო გიორგი ბარამიძის ნათქვამი, რაც აღწერს ზოგადად ნაციონალური მოძრაობის ქცევას, რომ ეხა უნდათ რომ ჩვენ რაღაცნაირად დაგვაკომპლექსონ 7 ნოემბრი, დაგვაკომპლექსონ ამ მოვლენებით და არ უნდა დავკომპლექსდეთო და არა და ამ მოვლენების გამო მინიმუმ ერთხელ რომ ვინმეს ბოდიში მოიხადა, შესაძლოა საზოგადოება სხვა პოზიციაზე. არა, მართალია, გია ბარამიძის მესმის კაცო, 15 წლის შემდეგ კი არა, მეორე დღეს არ დაკომპლექსებულან, სირცხვილის გრძნობა არ ქონდათ და პირიქით სულ სამოკვდითო გვემუქრებოდნენ და
დღემდე ამ შანტაჟში გვამყოფებენ და დღემდე სულის ამოხდით გვემუქრებიან და დღემდე იმას კი არ განიცდიან, რომ აიმე 7 ნოემბერს ესაც ცუდი რაღაც ჩავიდინეთ, ან 26 მაისს ადამიანები რომ დავხოცეთ და სახურავებზე დავალაგეთ, აიმე ეს რა მოგვივიდაო. არა, უფრო მაგრად რატო არ დავხოცეს, უფრო მაგრად რატო არ დაგულეწეს, უფრო მაგრად რატო არ აი ბოლომდე რატო არ გაგვანადგურეს, მაგას განიცდიან, ხო? თორე ბუნებრივია, მათ მეორე დღესვე უნდა ქონოდათ, ხო? სირცხვილისგან და მესამე დღეს ან მალევე. ეხა 15 წლის თავზე ვინ ელოდება ეხა გია ბარამიძისგან ეხა და ყველა პრეტენზია დაბრუნდნენ ხელისუფლებაში უხელმძღვანელონ ქვეყანაზე. რაიმე გარანტია არსებობს, რომ ეს ადამიანები ისევ ისე არ მოიქცევიან, როგორც ადრე? იმიტომაც აქვთ ამათ ეს. რატომ დავიჯეროთ, რომ შეიცვალონ? იმიტომაც აქვთ ამათ ეს განცდა, რომ არიან უტიფრები. რომ აი როგორც ის რომ არ უჩდებათ ამაზე რაღაცა სირცხვილისგანც და რაღაცა დანაშაულისგანც და რომ აი მე ეს რა ვქენითო ეხა ადამიანები რომლებსაც ხელისუფლება რომლის ხელისუფლებაც იდგა ადამიანების გატაცებაზე ფულის გამოძავლის მიზნით. თუ ეხლა რაღაცა ადეიშვილი იქ თურმე უკრაინული მართლმსაჯულება რო უნდა აშენოს, როგორ აშენა საქართველოსში, ხო უნდა ხეთ. ადამიანს ჰქონდა ჩვეულებრივი ცეხი ფულის გამოძავლის მიზნით ადამიანებს აკავებდნენ. ეხლა რო წუხან ვითომ აიმე საქართველოსში ეკონომიკური მდგომარეობა მძიმე არისო. ეკონომი იქნება 9.5 მილიონ ადამიანს ან სახლი წაართვეს, ან ქონება წაართვეს, ან ბიზნესი წაართვეს. იჭერდნენ ჩვენს გარშემო რამდენი წელია ჩვენ 2012 წლის მერე მე არ მსმენია ეგეთი რამე რომ ვიღაცა ფულის გამოძავლის მიზნით დაეკავებიოთ და ხო იყო მაშინ სულ რომ რაღაცა ახლობლები აგროვებდნენ ხოლმე თანხას რომ ვიღაცა დაჭერილია და აბაჩქარა გამოსახსნელია და რაღაცა ხო ეს ხო დასრულდა აღარ არის ამ ქვეყანაში და ეთყობა ეს ნოუ-ჰაუ ეხა უკრაინაში უნდა ასწავლოს ეხა ადეიშულმა მაგარა უნდა ასწავლოს არ ვიცი არ ვიცი ნუ აი არანაირი შანსი საქართველოსში მათ არ აქვს და არც არასოდეს არ ექნებათ მე ამაში ეჭვიარ მეპარება იმიტომ რომ სწორედ საქართველოსში ყველაზე კარგად ვიცით ისინი ვინ არიან შეიძლება ვიღაცას სადღაც პოლონეთში მოატყუონ რომ რაღაცა ეს როგორი დემოკრატები არიან და როგორი ლიბერალები არიან და ასე შემდეგ და ასე შემდეგ მაგრამ საქართველოსში ამის შანსი მათ არ აქვს ხო ჩვენ ხედავთ ეხლა რა დღეში არიან დგანან და კეზერაშვილის ნაძარც ფულზე ხოცავენ ერთმანეთს ეხა ხო რა ხდება ეხა რისთვის არის ეხა ღირებულებებისთვის ეხა რომ ის ვიღაც ხაბეიშვილი და ისე რა ქვია არ დაობენ ერთმანეთში ეს ხო პატარა ბავშვმაც იცი საქართველოსში მარტივია კეზერაშვილის ნაძარცვი ფული და ადეიშვილის ნაძარცვი ფული რომელიც ადამიანების გამოძალვის მიზნით აი ციხეში კრედიტ ბანკის კრედიტ ოფიცრები შეყავდათ ეგეთი რამე დედამიწაზე ჯერ არავის მოუფიქრებია ამათ არა ნამდვილად კრეატიულები არიან ამათ მოიფიქრეს რომ აი ესე და ნოტარიუსები და დაჭერილი რო ვიყავით და ნაწამები და ნაცემები ჩემი მეგობრები ევროკავშირის ოფისთან შიმშილობდნენ ერთი კვირა რომ ექიმი შემოეყვანათ დალეწილი მქონდა ძვლები და ექიმი არ შემოყავდათ და მაგრამ თავისუფლად შეყავდათ კრედიტ ოფიცრები, ნოტარიუსები, რომ ეს ქონებები გადაეფორმებინათ. ამ საქმეებზე ბრალი აქვს წარდგენილი არაერთ მაღალჩინოსანს და მათ შორის რა თქმა უნდა მიხეილ სააკაშვილს, მათ შორის 7 ნოემბერზე და ტელეიმედის საქმეზე. თუმცა სააკაშვილის და სხვებიც ამბობენ, რომ აი რაღაცნაირად არ იცოდნენ საქმის კურსში არ იყვნენ, ზოგს ეძინა, ზოგი ჩართული არ იყო და ასე შემდეგ. როდესაც ვიხსენებთ იმ სისტემას, რაც მაშინ იყო და ვისაც გვახსოვს, შესაძლებელია რომ იმ მომენტში გადაწყვეტილების მიმღე პირს მიხეილ სააკაშვილს არ სწოდნოდა რა ხდებოდა ეს თავად გამზირზე თუნდაც ეცი. არა, ნუ ეხა ის რომ გახსოვთ არა ძალიან კარგად. კიდე ერთი ის დაგვაიწყდა ყოველას ერთი ხერხი ქონდა ხო მაშინ მობილურებს რო შლიდით და ცალკე ოთახში რო ვალაგებდით და ყველაფერს რო აკონტროლებდა და ყველაფერი რო იცოდა რა ვიცი ვიცოდნენ ხო გამოჩნდა მე ის ფაილები რო გაიხსნა რო ადამიანებს საძინებლებში უსმენდნენ და უყურებდნენ და სრულ ინფორმაციას ფლობდა ეს კაცი და როგორ შეიძლება ეხა რო სააკაშვილს არ წოდნოდა ტელეიმედში რო სპეცრაზმი შემოვიდა ეხა ეს სააკაშვილმა შეიძლება კი თავისშულს ვერ აჯერებს მაგას დარწმუნებული ვარ მე მჯერა რო თავისშულსაც არ ჯერა მაგისი რა ვიცი უსმენ ხოლმე ის ბავშვი რო გამოდის და ლაპარაკობს და ეჭვი არ მეპარება რომ მან ზუსტად იცის რომ მამამისმა იცოდა კი არა მამამისმა დაგვარბია მამამისმა გვაწამა მამამისმა ქცემა მამამისთან იყო ყველაფერი შეთანხმებული როგორ ადამიანი რო ცემით მოკლეს რუსთაველზე და სახურავზე დადეს მერე და დენმა დაარტყაო ესეც არიწოდა იმედში რო სპეცრაზმი შემოიჭრა ეს არიწოდა და არა თან ოღონდ ეხა აღარ ახსოვს გიორგი მოდი ეს გავიხსენოთ კარგად მაშინ როგორ იბრიქებოდა ძალიან კარგად მახსოვს და აბა და დიახ და ღირსები ვიყავით და სული უნდა მოეხადათ და თვითონ მიშაც კაცო გამოდიოდა და დიახ აი მე გავეცი ბძანება ისევე როგორც იმაზე რაღაცნაირად ეხა რო ის არის ხა
მძიმე საკითხია ძალიან, მაგრამ ომთან დაკავშირებულ საკითხებზე რაღაცა რო ხა აკრძალულია რაღაცეების თქმა. Თვითონ ხო გამოდიოდა თავ პირდაპირ ეთერშია კაც ნათქვამი, რომ მეგავეცი ბძანება და ასე შემდეგ. ეხა ჩვენ კი აღარ ვლაპარაკობთ ამაზე, რომ რაღაც ამარ გაიგოს, მაგრამ ხო ილაპარაკა ამ კაცმა თავარსარდალმა კაცო და მოყვა ეს ყველაფერი. მაშინ მაგრად იბრიქებოდა, როცა დაცვა ყავდა გარშემო და ასე შემდეგ. თან ესკეთდებოდა რუსეთთან ბრძოლის სახელით, მაშინდელი იმედიც ოპოზიციის დარბევას და ასე შემდეგ. ხსნებოდა იმით, რომ ეს ადამიანები ხელს უშლიდნენ ევროპისკენ წინსვლას. ხო, ნუ და ევროპისკენ წინსვლა იყო ცემა, წამება, ტელევიზიების რბევა, ეს იყო თურმე ევროპული გზა. და ჩვენ ვიყავ, ვინც ამბობდით, რომ არ ნუ არ ვებთ იმედს, ნუ იჭრებით ტელევიზიაში ხალხს, ნუ ცემთ და ნუ ჩვენ ვიყავით რუსეთის აგენტები. დიახ, მე რომ მე და ჩემ მეგობრებს რო ვცემდნენ ხოლმე საპატიმროში, კრემლის აგენტს გვეძახდნენ და რუსეთის მონას და ასე შემდეგ, მაგრამ ფაქტი სახეზეა, ხო, ვინ არის, ვინ ეწინააღმდეგება საქართველოს ევროპულ ინტეგრაციას? დღეს ხო უყურებთ რა ამას, ყველაფერს ხედავთ, ადამიანები აქ ნაძარცვი ფულით და კიდე იმისი რაღაც ლაკების რუსეთიდან მიღებული ფულით ამ ფულს იღებენ, ხარჯავენ იმაში, რომ არიქა საქართველოს შეფერხდეს ამ როგორმე ამ ევროპულ გზაზე. მთელი ლობისტებს პირდაპირ აღარ მალავენ, უკვე კაც პირდაპირ გვემუქრებიან, რომ არა, აი ციო დარწმუნებული ვარ, გახარებულები, რომ ვერ მივიღებთ, ვერ მივიღებთ ამას. რა უხარიათ მე, მეგმა ინტერესებს ამათ, რომ თუ ვერ მივიღებთ, შენ რა გიხარია შეუბედურო მე, თუ შენი ქვეყანა ამას ვერ მიიღებს? შესაძყალო შენ, აი მე უკვირთ, რომ ეს ხალხი ხმას არ გვაძლევს, როგორ მაგათ უხარიათ ის, რომ ფეხბურთი წარმატებაც კი არ უხარიათ, ამ სპორტული წარმატებაც კი არ უხარიათ. აი მე ძალიან მიყვარ სპორტი და ელემენტარული საქართველოს ნაკრებმა იტალიას რომ მოუგო რაგბში, მთელი საქართველო ბედნიერი იყო მაგათ გარდა. რაღაცა ესპანეთის ნაკრები რომ დაამარცხა საქართველოს ნაკრებმა მსოფლიოს მოქმედი ჩემპიონი კალათბურთში ეწინათ. ხვიჩა კვარაცხელიას წარმატება წინთ, ფეხბურთის წარმატება წინთ. ცდილობენ რომ როგორმე სუ შანტაჟი ვიყოთ, რომ აქ იყოს. იმიტომ რომ რატო ეს წარმატებები მათთვის ესენი უყურებენ, რომ აი მე მათი უბედურების მომტანია ეს, რომ ჩვენ აქ პირიქით ყველაფერი წარუმატებელი უნდა იყოს, აქ უნდა ამტკიცონ რომ ეს დემოკრატია გაუარეს და სასამართლო გაუარეს და ცოცხალ ადამიანს რო იჭერდნენ და ცოცხალი ადამიანის ბოდიში მკვლელობისთვის რო იჭერდნენ ადამიანს და მე რო აღმოჩნდებოდა რო გაასამართლეს უკვე და აღიარებინეს კაც დანაშაული რო ვითომ მოკლა კაცი და მე ეს ცოცხალი კაცი რო გამოჩნდებოდა მე ამბობდნენ რომ მე აცვლევინებდნენ ჩვენებას და ეუბნებოდნენ რომ ცრუჩვენების გამო თითქოს ვიღაცა მივიდა ბედნიერი გახარებული პოლიციაში, მიშას პოლიციაში, რომ ძალიან უნდა და განის ციხეში მოხვედრა, თქვენი ჭირიმე რაც არ ჩაუდენია, მოიგონა და გამოიგონა, რომ აი მე კაცი მოუკალი და იქნებ როგორმე ციხეში გამიშვათო და თან მაგ ციხეზე კიდე როგორი დღევანდელი და მაშინდელი ამას წინათ კახეთში წავედი და გზაში ერთი არაჩვეულებრივი ადამიანი ისეთი გულიანი კახელი კაცი იყო და მისი ხმით გამიჭირდება ამის გამეორება, მაგრამ ამბავი რა იყო, რომ ეს კაცი მე რო კი, მაგრამ ამ სააკაშვილსო რა არ მოწონსო? თვითონ არ ამბობდაო, რომ ფრანგები გაოცებულები არიან ამ ციხითო და არიქა ესეთი მაგარი ციხე ავაშენეო და ესეთი მაგარი პენიტენციური სისტემა მაქვს აწყობილიო და რა არ მოწონსო ეხაო? რატო არ მოწონს ეხა? ხო ფაქტია რა, ეს გულწრფელი იყო ის კაცი და ფაქტია, რომ ეხა მაშინდელი და დღევანდელი ციხე რო შევადაროთ, რატო არ მოწონს ამ კაცს? რა დაუწუნა ერთი ამ ციხეს? ძალიან მაინტერესებს რა უნდა, რომ ის დაუნიშნოთ, ბაჩო დაუნიშნოთ ციხის უფროსად თუ მეგის ქარდავა დაუნიშნოთ თუ კილერა დაუნიშნოთ იქ ზედამხედველად. ეტყობა ეს მოწონს მას და ესეთ პირობებს ითხოვს ალბათ, ხო? დაჩი, მადლობა, რომ გაგვახსენე როგორ ქვეყანაში ვცხოვრობ და საბედნიეროდ დღეს არის სამწუხაროდ, აი სამწუხაროდ ხო გეუბნებით, აი მე რაღაცა ალბათ ყველა ესე არის, ხო, ყველას გვახსოვს. მე თვითონ ვარ ნადგომი რუსთავის ციხესთან პლაკატით ხელში, რომ ვითხოვდით მაგალითად თედლიაშვილი იყო ეს პატიმარი, რომელმაც მთელ საქართველოს მიწერა, რომ მოკლას მიპირებენო. მივედით, ვიცავდით, ვცდილობდით, რომ დაგვეცვა, რომ აბა მოკლას უპირებენ. და ორ დღეში ეს კაცი მოკლეს ციხეში, ანუ ტელევიზიები გადაიცა და პირდაპირ არ ერიდებოდნენ არაფერს. ეს იყო უსასტიკესი, უბოროტესი ხალხი, რომელსაც სამწუხაროდ ჰქონდა ხელისუფლება, ძალაუფლება ეჭირა ხელში და ყველაფერს აკეთებდა. საერთოდ რა იყო, რასაც ისინი არ აკეთებდნენ? ძალიან მაინტერესებს. რა იყო, რომელი სასამართლო არ მოწონთ ეხა, რომელი პენტენციური სისტემა არ მოწონთ, ან რომელი ეკონომიკა არ მოწონთ ეხა, რა არ მოწონთ გამაგებინონ ამ ხალხმა? ანუ ეკონომიკისთვის ეს ადამიანების დაკავება ფულის გამოძალვის მიზნით იყო თურმე ეკონომიკის მამოძრავებელი რაღაცა ნოუ-ჰაუ და რაღაცა, და ეს რო აღარ არის ხა ამანავნო ეხა ეკონომიკას თუ როგორ არის? და ეს ხალხი ბოდიში ერთ წინა დღესაც ვიტყვი და დავასრულებ, რომ მე მინდა უბრალოდ მათ მოუწოდო და ვთხოვო რა, რომ
თქვენ კაი დედმამიშვილებო, მოდით ადექით და ეგ თქვენი ენერგია და ეგ თქვენი კონტაქტები, რომელიც არაჩვეულებრივი აქვთ, როგორც ჩანს იქ სადღაც, ხო? ამ ქვეყნის სიკეთისთვის გამოიყენეთ და ამას დაინახავს ხალხი და იქნებ მეტი ხმაც მიიღონ და მერე მართლა კონდეთ სათქმელი იმის. ეხა პარტია ეხა რო იჭიმება ეხა ორ ხმას ვერ იღებს. რანაირად მიიღებს ორ ხმას? მისი ამოცანა არის რომ როგორმე საქართველოს იყოს ცუდი მთელი მსოფლიოს პირიქით შეოჯახაშენებულო თუ ვინმესთან შეგიძლია იქ იმ რო ხვდები ხოლმე ტუალეტის კართან რო სელფი გადაიღო ვიღაცასთან იქნებ ამ ხალხს ჩახვიდე და უთხრა რომ მოდი საქართველოს გეოგრაფიული მდებარეობა აქვს ისეთი რომ იქნებ რაღაცა კასპი ის აუზის ნავთობი გამოგადგეთ და ეს გამოადგეს სამხრეთ ქვეყანას გონიერად წვილად ვივართ ამა დაჩი აი აქ არაფერი არ შეიძლება ესე რომ იქცეოდნენ შეიძლება მათ რაღაცა მართლა ხმის მიღების შანსი ქონდეთ ორი ხა ამაში რომ დამბეზღებლები ითხოვენ ხმებს რომ მაინტერესებს რომელ ეპოქაში რაღაცა მაგოჯახაშენებულებს საქართველოს ისტორიის წიგნი გადაშალონ რომელ ეპოქაში იყო რომ გინდა ბიზანტიის კარზე დამბეზღებელი გინდა შაჰის კარზე ოსმალეთის კარზე კრემლის კარზე დამბეზღებელი არც ერთ დროში არ უყარდა ამ ხალხს და დღეს რატო შეიყვარებს ვინმე მადლობა დაჩი უნდა დავემშვიდობოთ მაყურებელს დაჩი ცაგურია იყო ჩვენი სტუმარი